BMG წარმოგიდგენთ. Orientas 17 წლის შეფასება და 2018-ის გეგმები BMG-ს და მის მაყურებელ მსმენელებს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრი ზურა ბალავიძე ჩააყენებს საქმის კურსში. მასობრივი თავშეყრის ობიექტებისთვის მესამე პირის დაზღვევა სავალდებულო ხდება. ბიზნესის და რეგულატორის პოზიციები დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურის უფროსი კოტე სულამანიძე რამდენიმე წუთში შემოგიერთდება. თხილის ექსპორტიორები რეგულაციებს დაექვემდებარებიან განმარტებებს სოფლის მეურნეობის სამინისტრო აკეთებს. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას და ამას ბექაბაციკაძე წარმოგიდგენთ. გვიყურებთ TV1-ზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. ბიზნეს მედია საქართველოს მიერ შეპესეს სტუდია მაესტროს წინააღმდეგ სარჩელის განხილვა წელიწად ნახევრის შემდეგაც არ დაწყებულა. საქართველოს საპროცესო კოდექსით შრომის დავის განხილვისთვის შემჭიდროვებული ერთთვიანი ვადაა დადგენილი. მიუხედავად ამისა, ამჟამად ბიზნეს მედია საქართველოს ხოლო იმ დროისათვის ტელეკომპანია მაესტროს 27 თანამშრომლის სარჩელის განხილვა შეპესეს სტუდია მაესტროს წინააღმდეგ შეტანიდან წელიწად ნახევრის შემდეგაც არ მომხდარა. განვაგრძობთ გადაცემას. მასობრივი თავშეყრის ობიექტებისთვის მესამე პირის დაზღვევა სავალდებულო ხდება. მთავრობამ უკვე დაადგინა იმ ობიექტების ნუსხა, რომელთაც მესამე პირის დაზღვევის ვალდებულება ექნებათ. ესენია სავაჭრო ცენტრი, ბაზრობა, სასტუმრო, ავტოგასამართი და აირგასამართი სადგურები. რაც გულისხმობს მესამე პირის დაზღვევის ვალდებულება, რა დაუჯდება ბიზნეს ამ ვალდებულების შესრულება და როგორია კერძო სექტორის პოზიცია. ელენე გოგბერაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში მთავრობის დადგენილების ძირითადი დეტალებით და ბიზნესის პოზიციით. ელენე, შუადღემშვიდობის. მაყურებლისთვის უფრო გასაგები რომ იყოს, თავდაპირველად განმარტავ თუ რას გულისხმობს მესამე პირის პასუხისმგებლობის დაზღვევა. მესამე პირი, ანუ დაზარალებული შეიძლება იყოს მასობრივი თავშეყრის ობიექტის მფლობელის გარდა ნებისმიერი პირი. მათ შორის ამ ობიექტში კომერციული საქმიანობით დაკავებული მეწარმე სუბიექტი, რომელსაც სადაზღვევო შემთხვევის შედეგად ზიანი მიადგა. ასეთ შემთხვევაში დამზღვევი ვალდებულია გადაიხადოს შესაბამისი სადაზღვევო პრემია, ხოლო მზღვეველი კი ანაზღაუროს სადაზღვევო შემთხვევის შედეგად მესამე პირისთვის მიყენებული ზიანი. როგორც აღვნიშნეთ, მთავრობის დადგენილება, რომლითაც მესამე პირის პასუხისმგებლობის დაზღვევის ვალდებულება უჩნდებათ როგორც სავაჭრო ცენტრებსა და ბაზრობებს, ისე ავტოგასამართ სადგურებსა და სასტუმროებს ძალაში 1 მარტიდან შედის. ჩვენ თითქმის ყველა ამ ბიზნესის წარმომადგენელს ვესაუბრეთ დადგენილების ამ ფორმით მიღებას. ყველაზე მეტი მოწინააღმდეგე სავაჭრო ცენტრებისა და ბაზრობების წარმომადგენლებში ხავს. ასოციაციის იურისტი, რომელიც 20-ზე მეტ სავაჭრო ცენტრს წარმოადგენს, ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ დაზღვევის აღნიშნული წესი სოლიდურ ფინანსებთან არის დაკავშირებული და იმის ნაცვლად, რომ სახელმწიფო მოქალაქეებში გააჩინოს საკუთარი ქონებისა და ჯანმრთელობის დაზღვევის კულტურა, სანაცვლოდ ბიზნეს აკისრებს მეწარმეების დაზღვევის ვალდებულებას. ნაცვლად იმისა, რომ მოქალაქეები დავაჩვიოთ საკუთარი ქონების დაზღვევას, ამის სანაცვლოდ სახელმწიფო სთავაზობს მოვაჭრეებს, რომ ვიღაც იზრუნებს მათი ქონების უსაფრთხოებაზე და ვიღაც დააზღვევს მათ ქონებას. აღნიშნული დადგენილება, თუ იგი ამ სახით დარჩა, იგი იქნება დაკავშირებული რამდენიმე 10,000-დან რამდენიმე 100,000 ლარის ხარჯებამდე თითოეულ ბაზრობასთან მიმართებაში. ეს ხარჯი მაინც გადავა ბაზრობაზე მოვაჭრეთა კისერზე. ანუ რის გამო ნებისმიერ შემთხვევაში ბაზრობის ადმინისტრაცია იძულებული გახდება, რომ გაზარდოს საიჯარო გადასახადი. იმისათვის, რომ ეს ხარჯები იქნას დაბალანსებული. უკიდურეს შემთხვევაში თავისთავად ცხადია, ვიბრძოლებთ სამართლებრივი მეთოდებით და აგერ შეგვიძლია სასამართლოსაც მივიმართოთ ამ უკანონო დადგენილების გასაუქმებლად. როგორც აღმოჩნდა, სავაჭრო ცენტრების მეორე ნაწილს, რომლებიც აღნიშნულ ასოციაციაში არ ერთიანდება, დაზღვევის ახალ წესთან დაკავშირებით პრეტენზიები არ აქვს. ლილომოლის გენერალური დირექტორის თქმით, შენიშვნების ნაწილი გათვალისწინებულია, შესაბამისად ბიზნესი მზად არის მესამე პირთა პასუხისმგებლობა დააზღვიოს. რაც შეეხება კითხვას, გაზრდილი ხარჯები ხომ არ გამოიწვევს მეწარმეებისთვის საჯარო ტარიფების ზრდას, გიორგი კვარაცხელია არ გამორიცხავს, რომ ზრდა მომავალში მოხდეს, თუმცა ამბობს, რომ ამ ეტაპზე საიჯარო გადასახადების ზრდა არ იგეგმება და ხარჯები კომპანიის მოგებიდან დაბალანსდება.
გარდაუვალია, ხან ზარია, ხან წყალდიდობა, ხან მეხის დაცემა, 1000 მილიონი საკითხი არის, ამიტომ ეს აუცილებელი თემა იყო. უფრო ადრე შეიძლებოდა ამ კანონმდებლობის მიღება, ჩვენ გვქონდა კონტაქტი ბიზნეს ასოციაციის მეშვეობით შესაბამის სტრუქტურებთან, ვინც მუშაობდა ამ კანონზე. არ იყო გათვალისწინებული, რომ დაზღვეულ ყველას ეხებოდა აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე. დღეს იმ ადამიანებს, ვინცაც უკვე დაზღვეული აქვთ, მათ ეს არ შეეხებათ. სამომავლოდ ნახოთ, საერთოდ ჩვენ ვერიდებით ხოლმე იჯარის, ასე ვთქვათ, ტარიფის გაზრდას, მით უმეტეს იმ პერიოდში, როცა კრიზისია ხოლმე და ეხლა იანვარი, თებერვალი, მარტი ეს გაზაფხულის პერიოდი, კრიზისული პერიოდია ვაჭრობისთვის, აქედან გამომდინარე, არ ვფიქრობთ ამას. დაზღვევის ახალ წესთან დაკავშირებით შენიშვნები ამ ეტაპზე არ გამოუთქვამ სასტუმრო ბიზნესის წარმომადგენლებს. მთავრობის დადგენილების მიხედვით 100 და 100-ზე მეტი სასტუმრო ადგილის შემთხვევაში სასტუმრო ინდუსტრიის მესამე პირთა დაზღვევის ვალდებულება უჩნდება. სადაზღვევო ანაზღაურების მინიმალური ოდენობა ისევე როგორც სხვა მასობრივი თავშეყრის ადგილების მსგავსად ამ შემთხვევაშიც 15,000 ლარით განისაზღვრა. საქართველოში ხდება სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელი სტუმარი, მოგეხსენებათ, ბევრი მათგანი დაზღვევით ჩამოდის, მათ აქვთ როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო დაზღვევა, თუმცა არც ერთი ქვეყანა, რომელსაც აქვს ასეთი ტიპის ბიზნესები, არ აკმაყოფილდება მხოლოდ სტუმრის დაზღვევით და დამატებით მოთხოვნათა აქვთ მათ ჯანმრთელობის და უბედური შემთხვევისაგან მესამე პირების დაზღვევა და განსაკუთრებით მომხმარებლის. ამიტომ ეს სრულად აუცილებელი იყო. მე ვფიქრობ, სწორედ ეხლა იყო დრო, რომ შემოგვეტანა ეს ბაზარზე, ვინაიდან როგორც ტურიზმი, ასევე განსაკუთრებით სასტუმრო მიმართულება კარგად ვითარდება და ეს საჭიროება დადგა სხვადასხვა მოვლენების გამო. მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება საკმაოდ მიზანშეწონილი ხარჯი და არ ამგონია, რომ ეს ტვირთად დააწვეს ბიზნესს ამ საკითხში. იქიდან გამომდინარე, რომ დადგენილებას მესამე პირთა პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევასთან დაკავშირებით ყველაზე მეტი მოწინააღმდეგე სავაჭრო ცენტრების წარმომადგენლების მხრიდან ჰყავს, უნდა აღინიშნოს, რომ ისინი არ ეწინააღმდეგებიან მესამე პირთა სიცოცხლის დაზღვევის ვალდებულების წესს. არამედ აცხადებენ, რომ სამართლიანი იქნება, თუ საკუთარ ქონებას დააზღვევს თავის მხრივ ვაჭრობის ორგანიზატორი და ასევე მოვაჭრე. ასოციაციამ შენიშვნების დოკუმენტი უკვე გაუგზავნა მთავრობას, სადაც მიუთითა ასევე, რომ იმ შემთხვევაში, თუ არ იქნება მათი აზრი თვალისწინებული, სამართლებრივი გზით მოითხოვენ დადგენილების ბათილად ცნობას. ბეკა. მადლობა ელენეს. დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის ამსხურის უფროსი, ანუ სექტორის მთავარი რეგულატორი გვერდება პირდაპირ ეთერში BMG სახელის მიესალმები კოტე სულომაინძეს. ბატონო კოტე, შუადღე მშვიდობის. აუცილებლად გითხავთ 2017 წლის შეფასებას და 2018 გეგმებზე, თუმცა იქამდე მთავარი თემა არის სავალდებულო დაზღვევა. რატომ გადაწყდა ამ ფორმით ამოქმედება სავალდებულო დაზღვევისა? შემდეგ თუ შენიშვნები, რომელიც აქვს ნაწილს ბიზნესს. მოგესალმებით, მე ვესალმები ტელემაყურებელს. რაც შეეხება სავალდებულო დაზღვევის შემოღებას, მსოფლიოში ეს პრაქტიკა არსებობს და ესაა მსოფლიოსთვის მიღებული გზა, როგორ მოხდეს ცივილურად დარეგულირება დავების. აქ არ არის საუბარი საკუთარი ქონების დაზღვევისა. მსგავსი მაგალითები მსოფლიოში თითქმის არ არსებობს, თუმცა მაგალითები იმისა, რომ სავალდებულო დაზღვევა პასუხისგებლობის, ეს არის ყველაზე მიღებული გზა. ანუ რას გულისხმობს ეს? გულისხმობს იმას, რომ პირობითად საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, როდესაც იქ ყოფ მომხმარებელს მის და დამოუკიდებლად მიადგა ზიანი. პირობითად გაჩნდა ხანძარი, ან ჩამოინგრა კონსტრუქცია, მომხმარებელს დაუზიან და თქვა ან ჯანმრთელობა დაუზიან და ან ფეხი მოწყდა, ან და პირობითად იქ ყოფ მოვაჭრეს დაუზიან და ხანძრიდან ქონდება, რომელზეც ის არ იყო პასუხისგებელი, რომ დაცული ყოფილიყო სახანძრო ნორმები. სწორედ ამ პირთა წინაშე ვალდებულია, სწორედ ბაზრობის იქნება ეს თუ სავაჭრო ცენტრის თუ სხვა საზოგადოებრივი თავშეყრის ობიექტის ორგანიზატორი, იყიდოს თავისი პასუხისგებლობის დაზღვევა, ვინაიდან მომავალში მე არ მახსენდება ფაქტი, რომ ეს მოვაჭრეები, როდესაც ხდებოდა ხოლმე ხანძარი და იწვოდა მათი ქონება, მათ არ დაედოთ ბრალი ორგანიზატორებისთვის. იყო დავები, თუმცა ესა პასუხისგებლობს, რომ მსგავსი რისკები არ იყოს საჭირო და ჯანმრთელობის მიმართულებით გასაგებია თქვა ადმინისტრაციის კუთვნილი ქონების მიმართულებით, მაგრამ აი თქვა იგივე ერთ-ერთ პრეტენდენტს ეხება მოვაჭრის ქონება, რატომ უნდა დააზღვიოს ბაზრობის ორგანიზატორი. მოვაჭრის ქონების დაზღვევა არ ხდება, აქ ხდება მოვაჭრის წინაშე პასუხისგებლობის დაზღვევა ქონების მიმართ. ანუ თუ მას დაეწვა ქონება,
მაქსიმალური ანაზღაურებადი ზიანი იქნება, ეს იქნება ლიმიტი იქნება 15000 ლარი. რას გულისხმობს იმას, რომ მოვაჭრეს იქ პირობითად შეიძლება მილიონიანი ქონება აქვს და იმით ვაჭრობს, თუმცა პასუხისგებლობის კუთხით 15000-ზე ზევით დაზღვევა არ გადაიხდეს. ანუ მოვაჭრეს თავისთავად აქვს ინცენტივა, რომ მან თავისი დაზღვევა იყიდოს, რათა იყოს დაცული ამ ტერიტორიაზე. ვინაიდან მოვაჭრე, რომელიც იქ ვაჭრობს, არის მისთვის სენსიტიური ნაშთი, ესე ვთქვათ, 15000 ლარი, მან უნდა იცოდეს, რომ ის პირობები, სადაც ის იმყოფება, იქნება დაცული, იქნება ხანძრის ნორმების შესაბამისობაში მოყვანილი და მზიანის დროს ანაზღაურდება, ვინაიდან მისი ბრალეულობა არ იყოს სწორედ ეს. ანუ პათოს რომ ვთქვათ პირიქით უნდა ზრუნავდეს სახელმწიფო დაზღვევის ზედამხედველობის სააგენტო, რომ მასობრიობა გაზარდოს და კულტურა ამაღლოს და პირიქით ხდება, ანუ ავალდებულებს სხვის ქონება დააზღვეს ორგანიზატორმა არ ეთანხმებით ამ შემთხვევაში. სხვის იმიტომ რომ ქონების ასეთ პასუხისმგებლობა ისედაც აქვს, რომ თუ დიდი ქონება აქვს ის დააზღვეს. მოდით გეტყვით პრაქტიკას სოფლიოში როგორია სავაჭრო ცენტრებში თუ საზღვარგარეთ ორგანიზებულ ბაზრობებზე, ბაზრობები თუ სავაჭრო ცენტრები როგორც წესი არ უშვებენ ხოლმე მათ ტერიტორიაზე მოვაჭრეს თუ ის არ წარადგენს შესაბამის დასკვებას. ესა თანამედროვე მიდგომა, თუმცა ეს არ არის სავალდებულო სახეც, ესაა შიდა ცენტრების და ბაზრობების გადაწყვეტილებით, მაგრამ ესა სოფლიოში მიღებული პრაქტიკა. ჩვენთანაც მსგავსი პრაქტიკებით ხელმძღვანელობს რამოდენიმე ბაზრობა და სავაჭრო ცენტრების უმეტესობა მსგავსი პრაქტიკითაა. სწორედ ჩვენ ეს გავითვალისწინეთ, ამ კუთხითაც ინცენტივას ვაძლევთ, რომ სწორად მოხდეს ამ პროცესის წარმართვა და ვეუბნებით ბაზრობის ორგანიზატორს. თუ ის უზრუნველყოფს, რომ ამ ბაზრობაზე მყოფი მოვაჭრეებს ექნებათ ნაყიდი საკუთარი ქონების დაზღვევა, შესაბამისად ის თავისუფლდება პასუხისგებლობის დაზღვევისგან იმ ლიმიტის ფარგლებში, რა ლიმიტიც უკვე რა რაოდენობითაც უკვე შეძენილი აქვს მოვაჭრეებს. ამდენ ხარჯიანი იქნება მასობრივი თავშეყრის ობიექტებისთვის და მფლობელებისთვის ამოქმედება ამ რეგულაციის და ამ ნორმების. იყო ძიანსა შეხვედრები და მათთან საუბარი, როგორ შედგა, ასე ვთქვათ, ეს ციფრები, რომელიც მოიცავს, ასე ვთქვათ, ლიმიტებს და ანაზღაურებას. პირველ რიგში ფასის დადგენა დამოკიდებულია რისკზე. რისკი ჩვენ გვაქვს კონსტრუქციის ჩამონგრევა, რისკი არის ხანძრის გაჩენა. თუ ეს ნორმები დაცული არის და არსებობს ამის შესაბამისი კანონი სახანძრო უსაფრთხოების და მის მართულებით, თუ ყველა სტანდარტი დაცულია, თავისთავად ფასი იქნება ადეკვატურად დაბალი. თუ რისკი მაღალია, შესაბამისად ფასიც მაღალია. ამიტომაც ერთ-ერთი ინცენტივი ესეც არის, რომ სახანძრო ნორმები დაარეგულირონ, რათა ფასში ეს არ იყოს მათთვის საგრძნობი და უმნიშვნელო იყოს მათი ხარჯისთვის. და არ მოუწიოთ ასე ვთქვათ, შემდეგ ქირის იჯარის ფასის მატება. კი ბატონო. როდიდან ამოქმედება სრულად ეს ნორმა? 1 მარტისთვის უკვე ყველას უნდა ქონდეს შეძენილი. 1 მარტიდან ამოქმედება ასევე ტრანზიტული ავტომობილების სავალდებულო დაზღვევა. ხომ რატომ გადაიწია? მე ვიცი რომ ტექნიკურად ჩვენი ფონდს ყველაფერი მზად იყო რომ დაწყებულიყო, მაგრამ ეს 1 მარტამდე გადავიდა მაინც. მოდით ჯერ ერთ ვიტყვი რომ ამას ელოდებოდნენ ესე ვთქვათ 4 წელიწადი. მოხდა ისე რომ ჩვენ დაჩქარებული ტემპებით მას შემდგომ რაც ამ სამსახურს შეუერთი, მივახციეთ იმას რომ შემოვიღეთ. ჩვენი ტარგეტი იყო რომ დაგვეწყო 1 იანვრიდან, თუმცა მოგეხსენებათ რომ საპარლამენტო მოსმენების გადაცემა მოხდა, არჩევნებთან დაკავშირებით მორატორიუმი იყო გამოცხადებული. სწორედ ამ დეტალურმა ტექნიკურმა ნიუანსებმა გამოიწვია კანონის დამტკიცების დაგვიანება. ხოლო დამტკიცების შემდგომ თვითონ კანონით გათვალისწინებულია რიგი პროცედურების გავლა, რომელიც დროს მოითხოვს, ამიტომაც არის სწორედ 1 მარტი. კი ბატონო, სააგენტოს უკვე აფინანსებს ხომ კერძო სექტორი? აი მე მინდა გითხოთ, აი არის თუ არა გარკვეული ტიპის კავშირი სავალდებულო დაზღვევის ამოქმედებასა და კომპანიებისთვის დაზღვევის სააგენტოს დაფინანსებას შორის, რამდენად მჭიდროა ეს კავშირი? ეს პრაქტიკა, ანუ ჩვენ გავახორციელებთ რეფორმები. რეფორმების კუთხით ჩვენ მივდივართ ბაზრის შექმნაზე, მივდივართ სწორი ზედამხედველობის და ზედამხედველობის დამოუკიდებლობის არსებობაზე სახელმწიფო ბიუჯეტიდან, ვინაიდან ის უნდა იყოს ინსტიტუციურად დამოუკიდებელი სახელმწიფო ჩარევებიდან და მესამე მართულება კიდევ გონივრული ზედამხედველობის ნორმატივების შემოხება. ბაზრის განვითარების კუთხით ვთქვით, რომ ეს თავშესაზღვარებრივ თავშეყრის დაზღვევა შემოვიღეთ ავტომობილების დამოუკიდებლობის კუთხით მნიშვნელოვანია და ესეც არის მსოფლიო ბანკის და მსოფლიო სავალუტო ფონდის რეკომენდაცია, რომ გადასურყოთ თვითდაფინანსებას და ამის მაგალითები საქართველოში იყო, იტალიაში, მაკედონიაში, რუმინეთში და ბევრ ქვეყანაში და მესამე კუთხითაც ჩვენ კიდევ მრავალ რეფორმას ვაკეთებთ, რომ საერთაშორისო სტანდარტებს ამის გარეშე არ გამოდიოდა ყოველ შემთხვევაში ეს იყო რეფორმები, რომელიც გამოქმედებული იყო ერთდროულად. 1 მარტიდან ვიღებთ ავტომობილების სავალდებულო დაზღვევას და კი ბატონო 2017 წელი რომ მოკლედ შევაფასოთ ბატონო კოტო და 2018 წლის გეგმები თუნდაც კულტურის ამაღლების მართულობით და სამუშაოებს აპირებს საზღვრის ზედამხედველობის სააგენტო.
2017 წელს ჩვენ უზრუნველყავით შეგვექმნათ პლატფორმა ბაზარის განვითარებისათვის, აუდიობლური დაზღვევების შემოღების კუთხით, ასევე მოვახდინეთ რიგი ცვლილებების ზედამხედველობის კუთხით. 2018 წლიდან უკვე გაზრდილია მინიმალური კაპიტალის მოთხოვნა, ასევე შემოგვაქვს რისკის შეკავების კოეფიციენტი, ვიწყება აქტიურად უკვე ბროკერების რეგულირება და სხვა მიმართულებით ხდება აქტიური ნაბიჯების გადატანა. რაც შეეხება კულტურის შემოღებას, კულტურის შემოღება ეს არის პროცესი და ეს არ ხდება ერთიანად, ჩვენ რო გადავხედოთ. კერძო სექტორი მზად არის უკვე რომ ამ ყველაფერში აყვეს დაზღვევების სააგენტოს და გეგმებს. კულტურის მიმართულებით და ასევე რეგულაციის მიმართულებით. კულტურის მიმართულებით, ანუ მე ზოგადად ჩვენი სამსახური პირველ ნაბიჯს ხედავს ამაში ისე რომ უნდა იყოს მაქსიმალური გამჭვირვალე ურთიერთობა სადაზღვევო კომპანიასა და მომხმარებელს შორის. ამ ჭრილში ჩვენ შემოვიღეთ რიგი ნორმატიული აქტები და უკვე მონიტორინგს ვიწყებთ 2018 წლიდან მისტიური კლიენტების სახით. ამას ჩვენ ვაკეთებთ, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ კულტურის განვითარება ეს არ არის მხოლოდ ზედამხედველობის თემა. ისტორიულად და სხვა ქონების პრაქტიკაზე კულტურის განვითარებას ორი მიმართულება აქვს. პირველი რომ სავალდებულო დაზღვევა გარკვეულწილად აჩვევს ამ პროდუქტს და ყიდულობენ უკვე კულტურა იქნება. მეორე ის რომ მომხმარებლის უშუალოდ შემოსავალი საქართველოში მუშებულ ერთსულ მოსახლეზე როდესაც იზრდება, მაშინ ხდება სწორედ. ხო, ადეკვატური უნდა იყოს და მას შეეძლოს ყიდვა პროდუქტის, რომელსაც დაზღვევქეთ. დიდი მადლობა წარმატებები. პროტესტ ულამაინძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. განვაგრძობთ ეთერს 1 მილიარდ 355 მილიონი ლარი ეს ის თანხა, რომელიც რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ 2017 წელს დახარჯა, რაც გეგმის 102.4%-ია და 2016 წლის ხარჯვით მაჩვენებელს თითქმის 40%-ით აღემატება. უფრო დეტალურად რომელ პროექტებზე და რა მიმართულებით დაიხარჯა აღნიშნული თანხა, რა იყო ყველაზე დიდი გამოწვევა გასულ წელს და რა გეგმები აქვს და ამოცანები დასახული სამინისტროს 2018 წლისთვის საქმის კურსის კითხვებს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრი ზურაბ ალავიძე უპასუხებს. შევადგენ შევეს ბატონო ზურაბ, მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისთვის. 2017 წლის ბიუჯეტის გადაჭარბების შესრულების შეფასება მინდა გთხოვოთ და ყველაზე მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები რო გამოყოთ 2017-ში, რაც დასრულდა, დაიწყო, მან მნიშვნელოვნად წაიწია წინ. მოგესალმებით, ახალ წელს გილოცავთ განვლილ დღესასწაულებს. ასევე დაესწარეთ რავალს. ჩვენი მნიშვნელოვანი წელი გქონდა 2017 წელი. ჩვენ თავდაპირველი ბიუჯეტი 1.260 მილიონით გქონდა განსაზღვრული და თითქმის 90 მილიონი, 95 მილიონით გადავაჭარბეთ. ეს თავდაპირველ დაგეგმილთან 100% იყო შესრულება, შემდეგ დავემატეთ კიდევ ბიუჯეტი და ეს დამატებული 102%-ით შევასრულეთ. მნიშვნელოვანი წელიწადი გქონდა. ძირითადი გამოწვევები 2017 წელს ბევრ პროექტებთან ერთად რაც განვახორციელეთ და საკმაოდ ბევრი პროექტები განვახორციელეთ, როგორც მცირე, საშუალო, ასევე მსხვილი. ძირითადი გამოწვევები გქონდა პროექტირებები. ჩვენ 2017 წლის განმავლობაში ძალიან ინტენსიურად მუშაობდით, რომ ის ძირითადი გზები რაც გვაქვს დაგეგმილი და ძირითადი ინფრასტრუქტურა წყალმომარაგების და გზების კუთხით, როგორც არის რიკოთი, ჟინვარი ლარსის მონაკვეთი, თბილისიდან კახეთის მიმართულებით ჩაროსნული ავტომაგისტრალი, რუსთავის ადახლო, რუსთავი წითელი ხიდი, ამ მიმართულებით მუშაობდით პროექტირებებზე კომპანიებთან ერთად. დამერწმუნეთ, რომ ძალიან რთული სამუშაოა ის იმ პერიოდში, რა პერიოდშიც დავისახეთ გეგმები, რომ ამ სამუშაოს შევასრულებით, ამ დროში ამის განხორციელება. ეხლა დავიწყებთ ამ პროექტების მიღებას უკვე. ჩაროსნული მაგისტრალების მიმართულებით თქვენ ახსენეთ, რომ 471 მილიონი ლარი დაიხარჯა 2017 წელს. 2018 წელს გეგმები როგორია? რიკოთის მონაკვეთი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე რთული მონაკვეთი. იქ საუბარი იყო დასაწყისში 90 ხიდზე, 40 გვირაბზე. მოესწრება თუ არა მშენებლობის დაწყება 2018 წელს, გასაგებია რომ საპროექტო სამუშაოები მიმდინარეობს. აი რა ეტაპზე ხართ ახლა? რიკოთის მიმართულებით. რიკოთის მონაკვეთები გვაქვს დაყოფილი 4 მიმართულებით არის დაყოფილი, 4 შესაბამისი დონორის მეშვეობით ვახორციელებთ. 54 კილომეტრიანი მონაკვეთია და 4 გვაქვს გაყოფილი დონორების მიხედვით. ამ მონაკვეთებს დავიწყებთ აუცილებლად წელს. აი პროექტირებებს, როგორც მოგახსენეთ, პროექტებს მივიღებთ უკვე თებერვალი, მარტი, აპრილში და პროექტების მიღებისთანავე დონორებთან აქტიურად მუშაობთ. ეხლა ხას დავასრულებთ სოფლიო ბანკთან შეხვედრა, ამ საკითხებს გავდიოდით დეტალურად. აქტიურად მუშაობთ იმისთვის, რომ სწრაფად დავიწყოთ ეს მუშაობა. რიკოთს აუცილებლად დავიწყებთ წელსვე დავიწყებთ ასევე. ანუ მშენებლობა 2018-ში რიკოთის დაიწყეს. კობი გუდაურის ქვებით.
დიახ 2018-ის ჩვენ ვცდილობთ რომ კონტრაქტორი კომპანია უკვე ყავდეს 2018 წელს მოვახდინოთ ავანსების გადახდა და მოვახდინოთ მობილიზება წელს რომ მობილიზებას მოვრჩეთ იმისთვის რომ აქტიური სამუშაოები დაიწყოს უკვე 2018-19 და 21 წლის ნახევარში უკვე უნდა დავასრულოთ მთლიანად ეს სამუშაოები 21 წლისთვის დიკოთი დასრულებული უნდა კონტრაქტორი კომპანიებიც ახსენეთ ის ყველა მიმართულება კონტრაქტორი კომპანიების მუშაობის შეფასება მინდა გთხოვოთ თუნდაც 2017 წელს ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია თქვა იგივე პერიოდის როდესაც დასრულდეს მშენებლობა და ამ კომპონენტში კონტრაქტორ კომპანიის დიდი მნიშვნელობა აქვს გამორჩეული თუ არის რომელიმე კონტრაქტორი კომპანია უკეთესი და უარეს შემთხვევების დასახელება თუ შეგიძლიათ. ჩვენ გქონდა პრობლემები, რო ვთქვა, რომ პრობლემები არ აგვაქვს, არ იქნება ეს სიმართლე. მაგალითისთვის ერთ-ერთ მონაკვეთზე უკრაინულ კომპანიასთან მოგვიწია კონტრაქტის გაწყვეტა და თავიდან გავატენდერეთ, დასრულდება თებერვლის დასაწყისში გვეყოლება უკვე თებერვალში ალბათ იქ კონტრაქტორი. რომელ მონაკვეთზე იყო სამტრედი აგრიგოლეთის მონაკვეთზე. სამტრედი აგრიგოლეთის მონაკვეთზე. ასევე სამტრედი აგრიგოლეთის მონაკვეთზე ორი ჩიგნური კომპანია მუშაობს და მათთანაც პრობლემები ჰქონდა, მათ პრობლემები აქვს მოსახლეობასთან ურთიერთობაში, ბევრი კიდევ ნიუანსები არსებობს იქ, ერთ კომპანიასთან ესე ვთქვათ, მოვილაპარაკეთ და პარტნიორ რეჟიმზე გადავედით, აქტიურად მუშაობთ მეორე კომპანიასთან, ძალგონეს არ ვიშურებთ. ჩვენი პრობლემა არის ის, რომ ჩვენ კომპანია, რომელიც მოიგებს და ეს საკმაოდ გრძელი პროცესი აქვს, ძელი პროცესი აქ ჩართული არიან ჩვენი დონორი ორგანიზაციები, მათი წესებით ხდება ეს შესყიდვები და შესაბამისი კონტრაქტორების არჩევა, საკმაოდ რთული პროცესია და მას შემდეგ რაც ხდება უკვე ამ კომპანიის შერჩევა, საბუთებით ხდება ამ კომპანიის შერჩევა, მათი გამოცდილებით ვრცელი პროცესია და საკმაოდ რთული პროცესია. შემდეგ მიდის მუშაობა მათთან და ეს პროცესი იმდენად რთულია, რომ არსებული კომპანიები, ვინც ყავს ჩვენ და ვინც დახვდნენ, მათთან ვცდილობთ რომ დავასრულოთ ეს გზები, დავასრულოთ ეს სამუშაოები, იმიტომ რომ კონტრაქტის გაწყვეტა და თავიდან ტენდერის გამოცხადება და თავიდან კომპანიის აყვანაც სჭირდება წელიწადზე მეტი და ბატონო ზურაბ, არის თუ არის ერთ-ერთი გამოწვევა 2018 წელს რომელიც აპირებდა მუშაობას. იმიტომ რომ რეალურად არ გაიზარდა ეს კომპანია. არის თუ არა ერთ-ერთი გამოწვევა ის რომ კონტრაქტორი კომპანიები ასე მაქსიმალურად მოერგონ იმ პირობებს და მაქსიმალურად შეასრულონ პირობები რომელიც იქნება გათვალისწინებული ტენდერით. ამაზე რა კუთხით ჩვენ ძალიან სამწუხაროდ ქართული კომპანიები არ არიან იმ ზომის კომპანიები რომ 150 მილიონ ლარზე 200 მილიონ ლარზე მეტი კონტრაქტები შეასრულოს იქ საკმაოდ მკაცრი მოთხოვნები ამ საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციების როდესაც ამ შესყიდვას აცხადებ მშენებლობაზე და მშენებლების მიმართ აქედან გამომდინარე მსხვილი კომპანიები მოდიან მშენებლები მაგრამ ქართული კომპანიები იზრდებიან ჩვენ ძალიან აქტიურად ვემუშავებით ჩვენ კონტრაქტორებს, რადგან პარტნიორება ვთვლით მათ და აქტიურად ვემუშავებით იმისთვის, რომ შესაბამის ქართულმა კომპანიებმა მაქსიმალურად იმუშაონ ამ პერიოდში და მუშაობენ კიდევაც ძირითად სამუშაოებს, თუ არ ჩავთვლით ჩინურ კომპანიებს, ძირითად სამუშაოებს ამ უცხოურ კომპანიებთან ქართველი კონტრაქტორები ასრულებენ და ვცდილობთ და მაქსიმალურად მუშაობთ და ვიხარჯებით იმისთვის, რომ ქართულ კომპანიები მაქსიმალურად დატვირთულები იყვნენ და დაკავებულები იყვნენ და ნორმალური კომპანიები, რომლებიც დღეს სამშენებლო ბაზარზე ყავს, ფაქტიურად დაკავებულები არიან და კიდევ უფრო მეტი და მეტი სამუშაო ექნებათ. ჩვენ ეს შეხვედრები სამშენებლობის ასოციაციის მეშვეობით გვაქვს ხშირი შეხვედრები გვაქვს, გავდივართ პრობლემებს, გავდივართ საკითხებს, ასე რომ კონტაქტი ძალიან გვაქვს, ჩართულები ვართ ერთმანეთთან ურთიერთობის პრობლემებში. ბატონო ზურაბ, რაც შეეხება მეგაპროექტებზე მინდა კითხოთ, არის თუ არა თქვენთვის გამორჩეული რამდენიმე პროექტი, ახლა მიმდინარე ან მომავალში რომელიც უნდა დაიწყოს, იგივე თქვა ანაკლის მიმართულება იქ საავტომობილო და სარკინიგზო გზები, ასევე თქვა ნესკრახესი, რომელია თქვენს გამორჩეული პროექტი თუ შეგიძლიათ დაგვისახელოთ? ყველაზე რთული მონაკვეთები რაც გვაქვს, რიკოთი არის და ეს არის კობი გუდაურის მიმართულებით, მლეთაკობის მიმართულებით გზა, ქვეშეთიდან გადის უბრალოდ ეს გზა კობის მიმართულებით. ეს არის ყველაზე რთული მონაკვეთები, 8 კილომეტრი აქ ამდენი ესტაკადები და გვირაბებია, თან მით უმეტეს რიკოთი ძირითადი გზა არის ჩვენი, ისე უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი, რომ მოძრაობაც არ უნდა შეფერხდეს იქ და ძალიან დიდი გამოწვევა. უზარმაზარი პროექტი ასევე ანაკლის სპორტი. უზარმაზარი პროექტი ასევე ნენსკრაც. ძალიან რთული პროექტებია.
ანაკლის რკინიგზა გამოყოფთ, იმიტომ რომ უზარმაზარი ჰიდროელექტროსადგურია. ანაკლის გზადარკინიგზა იმდენად რთული გასაკეთებელი არ არის, თუმცა პორტის მშენებლობა არის გამოწვევა და პორტი არის საკმაოდ რთული ინფრასტრუქტურა და ეს არის გასაკეთებელი, იმიტომ რომ მაწლოვან პორტს ვაკეთებთ იქ, სადაც უნდა მივიღოთ დედაგემებს, რომ მეძახიან პანამექსი და პოსტპანამექსი. კი ბატონო, გასაკეთებელი რთული არ არის, მაგრამ წელს რა სამუშაოები მოესწრება ანაკლის რკინიგზის და გზის მიმართულებით, ბატონო? ჩვენ დაახლოებით 2-3 კვირაში გვეყოლება უკვე პროექტანტი ამ მიმართულებით წელს ვაპროექტებთ 2019 წლის თებერვალში გვექნება პროექტი და მზად ვიქნებით რომ ეს გზადარკინიგზა ავაშენოთ, თუმცა მივყვებით თვითონ ანაკლის განვითარების კონსორციუმს ჯერ ეტაპობრივად მივდივართ, ანუ ჩვენ დრო გვაქვს ამისთვის, მთავარია პორტის მშენებლობა დაიწყოს, თუ პორტის მშენებლობა არ დაიწყოს, გზადარკინიგზაც არავის არ გიდება. კი ბატონო, და კიდევ ერთი თემა, რომელსაც თქვენს გამოეხმაროთ, ბაკურიანში განვითარებული, ასე ვთქვათ, ის მოვლენები, რომელიც წინა ახალი წლის პერიოდს ეხებოდა, იქ ფაქტიურად კოლაფსი იყო, მეც მომიწია, ასე ვთქვათ, იმ პერიოდში ბაკურიანში ყოფნა და არ ჩვეულებრივი ტურისტის, ანუ ქართველი ტურისტი გადამსახედა, რომელიც შეიძლება მეორეთაც ავიდეს, უცხოელზე არ ვსაუბრობ, იქ იყო ძალიან ცუდი მდგომარეობა. თქვენს გააკეთეთ კომენტარი, რომ იყო გარკვეული სამუშაოებზე შეთანხმდით, რა ტიპის, ასე ვთქვათ, ცვლილებები შეიძლება განხორციელდეს, ეს კონცეფციური ხასიათის იქნება თუ? კი ბატონო, მოგახსენებთ ბაკურიანზე მოგახსენებთ, ბაკურიანზე მოგახსენებთ გუდაურზე, თუმცა ანაკლიას მოვუბრუნდები, ანაკლია იმდენად მნიშვნელოვანია, რომ იქ მოსამზადებელი სამუშაოები დაიწყო, ველოდებით როდის დაფინანსების წყაროების შეკვრაზე მიდის მუშაობა ხა კონსორციუმის მიმართულებით, ანუ ჩვენ იქ დრო გვაქვს, დავაპროექტებთ ამას, წლის ბოლომდე ვალდებულებები აქვს ანაკლის განვითარების კონსორციუმს, რომელსაც მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი შეასრულებენ და მივყვებით თანმიმდევრულად. რაც შეეხება ბაკურიანს, დიახ, წელს ბაკურიანში 22,000-მდე რაც დავთვალეთ, მარტო დამსვენებელი იყო ასული 2 დღის განმავლობაში და უამრავი რაოდენობის მანქანები, რომლებსაც არ ჰქონდათ ზამთრის საბურავები, არ იყვნენ ორხიდიანები. იქ საკმაოდ დიდი თოვლი იყო. ამან გამოიწვია კოლაფსი ფაქტიურად მოძრაობის. სიმართლე რა არ ველოდებოდით ამ რაოდენობა მანქანებს და მხოლოდ ტაქსების რაოდენობა იყო იმდენი, რომ მოკლედ პრობლემები ჰქონდა და ამ მიმართულებით მომზადებლები შევხვდით, რაც მომავალ წელს არ განმეორდება. ეს პრობლემები იყო სულ დაახლოებით 3-4 დღის განმავლობაში და შემდეგ იქაურობა განიტვირთა, აქტიურად ჩავერიეთ, ზომები მივიღეთ. მომავალ წელს რას ვაპირებთ? მომავალ წელს ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივები გვექნება ამ მიმართულებით. ეხლა შემიძლია გითხრათ, რომ უკვე დაგეგმილი რაც გვაქვს, რომ ბაკურიანის შესასვლელიდან შემოვლითი გზა გაკეთდება და ციხიჯვარის მიმართულებით და იქ ტაბაწყურის მიმართულებით გზა რომ გადის, იქ გაკეთდება დიდი პარკინგი დაახლოებით 1200 მანქანაზე. ასევე პარკინგი უკვე დაპროექტება დასრულებულია და მუნიციპალური განვითარების ფონდი იწყებს დიდველთან პარკინგის მშენებლობას. ბაკურიანში უნდა მივიღოთ ესეთი გადაწყვეტილებები, რომ ბაკურიანში ბევრმა მანქანებმა არ უნდა იმოძრაოს. იქ მუნიციპალური ტრანსპორტის მიმართულებით. აი კონცეფციას ამას გულისხმობ, რომ არ განიხილება, რომ მანქანების მოძრაობა არ იყოს ბევრი, იმიტომ რომ ფეხით მოსიარულეებსაც ძალიან დიდი პრობლემები ექნებათ, როცა ამდენი მანქანა თან იმ პირობებში ზუსტად ამაზეა საუბარი, განვიხილავთ, რომ ბაკურიანის შესასვლელი ჩავკეტოთ. და მანქანებმა კონკრეტული მანქანები გადაადგილდებოდნენ, ტაქსების ლიცენზიები გავაკეთოთ, ადგილზე ვის შეიძლება იაროს, დანარჩენი მუნიციპალური ტრანსპორტი მოვაწესრიგოთ მაღალ დონეზე, იმისთვის რომ მოსახლეობამ და დამსვენებლებმა და ტურისტებმა მუნიციპალური ტრანსპორტით შეძლო გადაადგილება. რაც შეეხება ასვლავისაც უნდა ბაკურიანში, დიახ, ვამზადებთ კეთილმოვაწყობთ იქ უზარმაზარ პარკინგის ტერიტორიას, სადაც დამსვენებლებს შეიძლება ასვლა, მანქანის დატოვება და შემდეგ უკვე შიგნით მუნიციპალური ტრანსპორტის გადაადგილება. ხო, იმედია რომ ეს ინფრასტრუქტურულადაც ბაკურიანის ბევრ შეშურდება, გარდა თქო ფასებისა, რომელიც იქ არსებობს, კარგი იქნება თუ ყველაფერი იქნება შესასრულო. არა, ეს აუცილებლად უნდა გავაკეთოთ, ეს გარდაუვალი, ეს აუცილებლად უნდა გაკეთდეს. გამორიცხულია სხვანაირად, რომ ბაკუ იქ რამე განავითაროთ საერთოდ და ამიტომ ამას გავაკეთებთ. აქ არის საუბარი იმაზე, რომ თავარია რომ ეს ინფრასტრუქტურა მოვასწროთ უბრალოდ, იმიტომ რომ დასაპროექტებელია შემოვიდა. ბატონო ზურაბ, ბევრი დრო არ გვაქვს, ამიტომ დონორებთან ურთიერთობაზეც მინდა გითხოთ, დონორებთან ურთიერთობის საკითხი. ჩამორიცხული თანხების განკარგვა როგორ მიმდინარეობს, ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურის სამინისტროსთვის ეს კომპონენტი, როგორც ვიცი, ახლა შეხვედრა ჰქონდა დონორ ორგანიზაციებთან, თანხების მოზიდვა და შემდეგ მათი განკარგვა.
ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ დონორებთან და მთელი წელი ეს წელი გვაქვს კრიტიკული ფაქტიურად ამ მიმართულებით, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ბიუროკრატიაა. დონორთან მოლაპარაკებული ვართ აბსოლუტურად ყველაფერზე. მას შემდეგ აქვს სავალუტო ფონდს მოველაპარაკეთ და პროგრამა გვაქვს ახალი სავალუტო ფონდთან და ყველა ვალდებულებები ჩვენი აბსოლუტურად უკლებლივ შევასრულეთ და ვასრულებთ კიდევაც. იქ პრობლემა არ აქვს, დაფინანსებაზე მოლაპარაკებული ვართ. უბრალოდ არის უკვე ბიუროკრატია, რომელსაც საკმაოდ რთული ბიუროკრატია, ეს პროცესები რომ დავიწყოთ და დავამთავროთ. ამ პროცესების ყოველდღიურ მენეჯმენტში ვართ ფაქტიურად. მე და პირველ ვიცე-პრემიერთან დღეს მსოფლიო ბანკში ვხდით, ძალიან აქტიური განხილვები ჰქონდა. მთელი დელეგაცია ჩვენი ორი მოადგილე მუნიციპალური განვითარების ფონდი, გზების დეპარტამენტი ლუქსემბურგში იმყოფება დღეს და 2-3 დღე იქ იქნებიან, ემუშავებიან ევროპის საინვესტიციო ბანკს, იმიტომ რომ დიდი დაფინანსება გვაქვს მათგანაც. ჩვენ ვაკეთებთ გზამკვლევებს, ვაფორმებთ მემოებს იმისთვის, რომ ზუსტად ვიცოდეთ რა დროს რას ვიწყებთ. ჩვენც რო ჩვენი ვალდებულება გქონდეთ და მათი მხრიდან უკვე შემსრულებლების დონეზე, აი ესე მე თვითონ ვარ პირადად ყოველდღიურ მენეჯმენტში ამ მიმართულებით ჩართული, იმიტომ რომ წელს ყველა ეს პროექტი უნდა დავიწყოთ და ხელი არ უნდა შეგვიშალოს ბიუროკრატია. გასაგებია, დიდი მადლობა. ასევე ანალოგიურ რეჟიმში ვართ აზიის განვითარების ბანკთან. დიდი მადლობა ზურაბ ბალავიძის საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. კონკურენციის სააგენტოს საავტომობილო საწვავის ბაზრის ხელახალი მოკვლევა დაიწყო. საავტომობილო საწვავის ბაზარზე მოქმედი კომპანიების არჩელების საფუძველზე საქართველოს სასამართლოების მიერ მიღებული გადაწყვეტილებების აღსრულების უზრუნველსაყოფად საქმისათვის არსებითი მნიშვნელობის მქონე გარემოებების ხელახალი გამოკვლევისა და შეფასების მიზნით კონკურენციის სააგენტომ საქმის მოკვლევა დაიწყო. ნათქვამი ხადურის უწყების მიერ გავრცელებულ განცხადებაში დამატებით კომენტარს კონკურენციის სააგენტოში ამ ეტაპზე არ აკეთებენ. ჩვენ ვსადეთ ბიზნესთან დაკავშირება, მაგრამ მოკლე სატელეფონო კომენტარი მხოლოდ კომპანია ლუკოილმა გააკეთა. კონკურენციის სააგენტომ რო საავტომობილო საწვავის ბაზრის ხელახალი მოკვლევა დაიწყო ამ თემასთან დაკავშირებით, თუ გაქვთ ინფორმაცია და რა შეგიძლიათ გითხრათ თქვენ მიმართეთ თუ იყო კომუნიკაცია? ანუ აღნიშნულთან დაკავშირებით სააგენტოსთან კომუნიკაცია თქვენ კომპანიას არ ქონია? არა, 2015 წლისას არ გულისხმობ. ახლანდელი ინფორმაცია იანვრის დასაწყისში გამოქვეყნებული და სააგენტოშიც დაგვიდასტურეს, რომ საავტომობილო საწვავის ბაზრის ხელახალი მოკვლევა უკვე დაიწყო სააგენტომ. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით საინტერესო თემებით და სტუმრებით, ასე რომ დროებით დაგველოდით. დავბრუნდით TV პირველის და ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის პირდაპირ ეთერში 13.8%-ით გაზრდილი საგარეო ვაჭრობა საქსტატმა 2017 წლის საგარეო ვაჭრობის წინასწარი მონაცემები გამოაქვეყნა, რომლის თანახმად გასულ წელს სავაჭრო ბრუნვა 10 მილიარდ 7.7 მილიონი დოლარი შეადგინა, აქედან ექსპორტი 2 მილიარდ 728 მილიონ დოლარს შეადგენს, რაც 29.1%-იან ზრდას ნიშნავს, ხოლო იმპორტი 7 მილიარდ 979 მილიონ დოლარს, ანუ 9.4%-ით მეც ვიდრე 2016 წელს იყო. საანგარიშო პერიოდში საქართველოს უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 5 მილიარდ 251.5 მილიონი დოლარი და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 59% შეადგინა. უფრო დეტალურად საქსტატის მონაცემების სტელარა გელანტიამ გაგვაცნობს. სტელარა შუადღემ შტობის კისმით. ბექა დავიწყოთ ექსპორტით, რადგან ჩვენთვის ესაა ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა. აღსანიშნავია, რომ 2017 წელს ექსპორტმა რეექსპორტის გარეშე 2 მილიარდ 63 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც 24.5%-ით აღემატება 2016 წლის მაჩვენებელს. საქსტატის ინფორმაციით 2017 წელს სასაქონლო ჯგუფებიდან საექსპორტო ათეულში პირველი ადგილი სპილენძის მადნება და კონცენტრატება დაიკავა. დაახლოებით 420 მილიონი დოლარით. მეორე პოზიციაზეა ფეროშენადნობების ექსპორტი 307 მილიონით, მესამე ადგილზე კი მსუბუქი ავტომობილების ჯგუფი იმყოფებოდა 235 მილიონი დოლარით. საექსპორტო ჯგუფების ხუთეულს ღვინო და სამკურნალო საშუალებები ამთავრებენ. როგორც გრაფიკაზე ხედავთ, თხილი და კაკალი ათეულის ბოლოშია. 2017 წელს მხოლოდ 83 მილიონი დოლარის თხილის ექსპორტი განხორციელდა, მაშინ როდესაც 2016 წელს 180 მილიონი დოლარის ღირებულების ქართული თხილი იქნა ექსპორტირებული. ფაროსანა და სხვა მავნებლები ქართული თხილის თავარ გამოწვევად დარჩება სავარაუდოდ წელს. უნდა დაგეთანხმო, რაც შეეხება საიმპორტო ჯგუფებს, მოკლედ რომ თქვათ, რა შემოვიტანეთ უცხოეთიდან ყველაზე მეტი 2017 წელს. საქართველოს იმპორტში უმსხვილესი სასახელო ჯგუფების ათეულშია
ნავთობი და ნავთობპროდუქტები ტრადიციულად 697 მილიონი ამერიკული დოლარით, მეორე ადგილზე იმყოფებოდა მსუბუქი ავტომობილების სასაქონლო ჯგუფი 474 მილიონით, მესამეზე კი ნავთობის აირების სასაქონლო ჯგუფი დაფიქსირდა. ხუთაუს იმპორტის შემთხვევაშიც დაფასებული სამკურნალო საშუალებები ამთავრებენ. და თელა მოკლედ რომ ვთქვათ, ასევე საქართველოს უმსხვილეს სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებზე როგორ გამოიყურება ათეული. უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების ათეულის სათავეშია თურქეთი ტრადიციულად, მეორეზეა რუსეთი, აღსანიშნავია რომ მესამეზეა უკვე ჩინეთი, რომელთანაც თავისუფალი ვაჭრობა იანვარში ამოქმედდა, ხუთაუს ხურავს აზერბაიჯანი და მეზობელი უკრაინა. როგორც ეკრანზე ხედავთ, სავაჭრო პარტნიორების ათეულშია ამერიკის შეერთებული შტატებიც, ევროპის ქვეყნებიდან კი გერმანია, იტალია და ასე შემდეგ. რაც შეეხება უშუალოდ ქვეყნების მიხედვით ჩვენი ექსპორტის სტრუქტურას, როგორც საქსტატის ინფორმაციაშია მოცემული, დსთ-ის ქვეყნების წილი მაინც ჭარბობს ევროკავშირის ქვეყნებს, სადაც საქართველოს ექსპორტის 23.7% განხორციელდა 2017 წელს ევროკავშირის ქვეყნებთან. საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვა 2%-ით გაიზარდა, უშუალოდ ექსპორტმა კი 646 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც 13%-იან ზრდას ნიშნავს. მაყურებელს შევახსენოთ, რომ საქართველოსა და ევროკავშირს შორის თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი 2014 წელს ამოქმედდა. ბექა. ეს იყო თელა გელონტია, რომელიც მთელი შემდეგი კვირეულის მანძილზე თემურ ქეცბაიას როლში იქნება. ეს არაპირდაპირი შედარება მას და ბატონ თემურს არაფერი აკავშირებს გარდაცვალებისა. ბატონ თემური კვიპროსული ანართოსის შემადგენლობაში, ვისაც ახსოვთ, მოთამაშე მწვრთნელის პოზიციაზე იყო, სწორედ ამ როლში იქნება თელა, რაც უახლოესი ერთი კვირის განმავლობაში, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი გუნდის პროდიუსერები და წამყვანები მის სრული შემადგენლობით შეერთებულ შტატებში იმყოფებიან სტაჟირებაზე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამერიკის საელჩოს და აირექსამ ფასდაუდებელი წვლილისთვის BMG-ს განვითარებაში. და ახლა ექსპორტის თემით განვაგრძობთ გადაცემას. რა გამოწვევების წინაშე დგას ქართული ექსპორტი, როგორ შეიძლება გავზარდოთ საექსპორტო ჯგუფები და რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ და კერძო სექტორმა მეტი კონკურენტუნარიანი პროდუქციის წარმოებისათვის. ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ხელმძღვანელის მოადგილე გიორგი კაჭარავაა ჩვენი სტუმარი. ბატონო გიორგი, შუადღმშტობის მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში, ასე ვთქვათ, თელა რამაც ახსენე, ერთი და იმავე, ასე ვთქვათ, ხაზზე დავდივართ, იგივე საექსპორტო პროდუქტები, ქვეყნების ჩამონათვალი, სადაც ექსპორტი ყველაზე მეტია. როგორია 2017 წელი ზოგადად ექსპორტისთვის ეს მინდა შევაფასოთ. შემდეგ ვისაუბროთ საშუალებებზე, რომელიც საქართველოს გამოიყენა 3 წლის განმავლობაში, რაც ევროკავშირის ბაზრის გახსნას უკავშირდება. დიდი მადლობა მოწვევისათვის. რამდენი მიმართულებით შეიძლება წარიმართოს მუშაობა 2017 წელთან დაკავშირებით, უნდა აღვნიშნოთ, ქალბატონ თემამაც ახსენა, რომ დსთ-ის მიმართულებით მნიშვნელოვანი ზრდა არის ექსპორტის და აქედან რუსეთში ექსპორტის კუთხით ზრდა იყო დაახლოებით 180 ბილიონი დოლარი. რაც საყურადღებო სტატისტიკაა, იმიტომ რომ ევროპული ბაზარი არის საიმედო ბაზარი და ამიტომ გვინდა ღია და სტანდარტებთან დაახლოების კუთხით, როდესაც ჩვენი მეწარმეები მივიდნენ შესაბამის დონეზე, მათი ბაზარი გაიხსნება. რამდენად კარგად იყენებს ქართული ბიზნესი საშუალებებს, რომელიც ევროკავშირის ბაზარს უკავშირდება, რომელიც ღია უკვე 3 წელს. მოგეხსენებათ, ახალი რეალობა იმის გათვალისწინებით, რომ ჩინეთთან უკვე 1 იანვრიდან შევიდა ძალაში თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება. ეს ძალიან დიდ შესაძლებლობებს გვაძლევს, რომ მოვიზიდოთ ევროპული ინვესტიციები, მათი წარმოებები გადმოტანილი იქნეს საქართველოში. ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭომ უკვე დაიწყო მუშაობა ევროპულ ქვეყნებთან. არის ეს ინტერესი. დიახ, აი ზუსტად გადაცემაში მოსვლამდე 1 საათის წინ ლიტვურ კომპანიასთან ქონდა კავშირი, რომელიც ახორციელებს ექსპორტს ლიტვიდან ჩინეთში. მათ გაუგზავნეთ წარმოშობის წესების შესახებ დეტალური ინფორმაცია და არის ვარაუდი, რომ ევროპული კომპანიების ნაწილი თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებში დაიწყებენ წარმოებას და გამოიყენებენ საქართველოს როგორც პლატფორმას და იქნება საქართველოს ჰაბი წარმოებას. კი ბატონო, ჩინური ბაზრისთვის 13%-იანი ზრდაც არის თორე კარგი, თქო, ევროკავშირის მიმართულებით ბოლო წლების განმავლობაში. რა თქმა უნდა, ეს არ არის სახარბიელო მაჩვენებელი. რამდენიმე მიმართულება ვახსენეთ, აქ უნდა გაძლიერდეს აქტივობა როგორც საქართველოში დონორთა მხრიდან, ასევე მთავრობის და კერძო ბიზნესის მხრიდან, რომ ვიმუშაოთ იმპორტის ჩანაცვლებაზე. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, გარკვეულად სამუშაო ანტიდემპინგურ კანონმდებლობაზეც, რამაც გარკვეულად შეიძლება შეაფერხოს ადგილობრივი წარმოების ზრდაც.
კი ბატონო, ბატონო გიორგი, ბატონო თემურ ჭყონიამ ერთ-ერთ ინტერვიუში ჩვენთან ახსენა, რომ არ იცის ბიზნესმა რა ბენეფიტები აქვს ევროკავშირთან თავისუფალ ვაჭრობის ხელშეკრულებას. ცნობადობის ამაღლების კუთხით, თქვენი ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს საქმიანობა 2017 წელს არაერთხელ იქნა ჩვენი ერთადაც გაჟღერებული, 2018-ში ამ მიმართულებით გაქვთ თუ არა გეგმები და არის თუ არა ეს ერთ-ერთი გამოწვევა. გეთანხმებით, ეს მნიშვნელოვანი გამოწვევაა. ჩვენ გვეგმავთ ბიზნეს ფორუმებს ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნებში. გარდა ამისა, ჩვენ შევქმნით ახალი გვერდი ჩვენ ვებგვერდზე, რაც არის უნიკალური პროდუქტი უცხოელი პარტნიორებისათვის. თითოეული ჩვენი კომპანია განთავსებულია ვებგვერდზე სექტორების მიხედვით და მოიცავს შეთავაზებებს უცხოელი პარტნიორებისათვის. აი მაგალითად ლოჯისტური კომპანია რას თავაზობს, ენერგოკომპანია, სოფლის მეურნეობის კუთხით. თუმცა ცნობადობის ამაღლების კუთხით უნდა აღვნიშნოთ, რომ 2027 წლამდე 300-მდე ნორმატიული აქტის მიღება გვიწევს სურსათის უნებობის კუთხით. რაც ძალიან მნიშვნელოვანია დროზე ინფორმირებული იქნეს ფერმერები და გლეხები. აი მაგალითად მოსამზადებელი პერიოდი რა თქმა უნდა. გვაქვს შემთხვევები, როდესაც სურსათის უნებობის სააგენტო მიდის და აჯარიმებს. არის იქ კრიტიკული შეუსაბამობები, მაგალითად იატა, კიჭერი, ასე შემდეგ. არა გამორიცხული განხილული იქნეს შესაძლებლობა იუსტიციის სახში, როდესაც რეგისტრირდება მეწარმე. წინასწარ სექტორის მიხედვით მიაწოდოს ის ინფორმაცია, რაც აუცილებელია ამა თუ იმ სფეროს კუთხით, იმიტომ რომ ეს თანხები, რაც ჯარიმაზე უწევს გადახდა, შეიძლება წინასწარ ვენტილაციას დამაგრებას ან ტემპერატურის რეჟიმის დამყარებას. თავარი ის იყოს ინფორმირებული და შემდეგ ასე ვთქვათ ბიზნესია დამოკიდებული უკვე რა პრიორიტეტს აარჩევს. ჯარიმას გადაიხდის და ასე ვთქვათ მოახდენს თანხის რეინვესტირებას. დიდი მადლობა ბატონო გიორგი, უჯიბის აქტივობებზე ჩვენ გვექნება კიდევ არაერთხელ საუბარი დარწმუნებული ვარ. გიორგი კაჭარავა იყო ჩვენი სტუმარი. გადავდივართ შემდეგ თემაზე. თხილის ექსპორტიორებისთვის ასპის სისტემის დანერგვა სავალდებულო გახდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ბიზნეს ოპერატორი, რომელიც ექსპორტისთვის განკუთვნილი გადამუშავებული თხილის გულის დამზადებას ახორციელებს, ვალდებულია საფრთხის ანალიზისა და კრიტიკული საკონტროლო წერტილების პრინციპებზე დაფუძნებული სისტემა დანერგოს. მეტ კონკრეტიკას ახლა ჩვენი სტუმრისგან შევიტყობ საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს სოფლის მეურნეობის და სურსათის დეპარტამენტის უფროსი თენგიზ გალანდაძე უპასუხებს ჩვენს კითხვებს. ბატონ თენგიზ, შევადროშტობის რა შეცვლის ახალი სტანდარტების დანერგვა ქართულ ექსპორტიორებისთვის და ფინანსურად რამდენად ხარჯიანია ეს ბიზნესისთვის? მოგესალმებით, დიდი მადლობა ამ თემის დაინტერესებისათვის. მოგახსენებთ, რომ დაახლოებით 2 წლის წინ ჩვენ მივიღეთ ტექნიკური რეგლამენტი თხილთან დაკავშირებით, რამაც გარკვეული დადებითი შედეგები გამოიღო და მიზანი სწორედ ეს იყო. ანუ ქართული თხილის ხარისხი გაცილებით გაუმჯობესდა ნდობა აღდგა ევროპულ ბაზარზე და ამან სწორედ გამოიწვია ოდნავ ფასის მატებაც, ანუ გარკვეულწილად დასტაბილურდა ეს მონაცემები. შემდგომი ნაბიჯი რა ჩვენ ახლა გავაკეთეთ და წელს ამოქმედდა, რომ თხილის ექსპორტიორებს რომელიც ახდენენ გადამუშავებული თხილის ექსპორტს, უნდა ჰქონდეთ დანერგილი საწარმოებში ჰასპის სისტემა, რომელიც გახლავთ. რა სტანდარტებია, მოკლედ რომ თქვა და ამდენად ზად არის დღეს ამის ბიზნესი იყო თუ არა კონსულტაციები მათთან? რა თქმა უნდა, ნებისმიერი დოკუმენტი, რომელიც თქვენმა სტუმარმა ახსენა ევრორეგულაციებთან დაკავშირებით, რაც ძირითადად ჩემს დეპარტამენტში იწერება, ნებისმიერი დოკუმენტი გადის განხილვებს არსებულ ბიზნესთან, შემდგომ გარკვეული თვეების განმავლობაში იგი განთავსებულია ჩვენს საიტზე, მაქსიმალურად გამჭვირვალობა არის დაცული, გარკვეული ვადები არის, რა თქმა უნდა, და საბოლოოდ ბიზნესთან მოცემულ დარგთან შეთანხმებით ხდება გადაწყვეტილების მიღება, რა თქმა უნდა, სხვა უწყებებთან ერთად, სახელმწიფო უწყებებთან ერთად. ამ შემთხვევაში ჩვენ არაერთი შეხვედრა გავმართეთ ბიზნესთან. ძალიან საინტერესოა ის, რომ თვით ბიზნესიდან მოდის ეს ინიციატივა ბიზნეს ასოციაციიდან, რომ ისინი ძალიან კვაყოფილები არიან ზოგადად რეგლამენტის მუშაობით, რადგან ამან გარკვეულწილად აღუდგინა იმიჯი ქართულ თხილს ევროპის ბაზარზე და ჰასპის სისტემის დანერგვა, ანუ შიდა სურსათის უნებლობის მართვის სისტემების დანერგვა საწარმოებში მოგცემს იმას, რომ უფრო მეტად ვიქნებით ჩვენ დაცულობი იმისაგან, რომ საექსპორტო ბაზრებზე არ მოხდეს დაზიანებული თხილი. რეალურად იყო ხომ ეს პრობლემა ბატონ თენგიზ, ჩვენ ამაზე თუ პრობლემა საუბრია, რომ იყო პრობლემები, როცა დაბალი ხარისხის თხილი გადიოდა საქართველოს სახელი და შემდეგ სხვა მწარმოებლებსაც აღგებოდა. დაბალი ხარისხის თხილი ეს ერთია და ასევე სამწუხაროდ იყო რამდენიმე ფაქტი და ჩვენ ნოტიფიკაციები მივიღეთ ევროკავშირიდან, რომ თხილში შერეული იყო მიწის თხილი, რამაც მომხმარებლის ალერგიული მოწამვლა გამოიწვია, ალერგიული რეაქცია გამოიწვია. ხარჯიანიც მინდა კითხოთ ბატონ თენგიზ, ბევრი დრო არ გვაქვს, ანუ ხარჯიანია თუ არა ეს ბიზნესისთვის, თუ გაყოფილები არიან, ანუ ამ ხარის გაწევას დათანხმდა. რამდენადაც
საინტერესო არ უნდა იყოს კეთილსინდისიერი თხილის მეწარმეების, საწარმოების ხელმძღვანელებმა ეს ძალიან კარგად იცოდნენ დღემდე და მათ ნებაყოფლობითი პროცედურებით უკვე ეს ასეთი სისტემები დანერგილი აქვთ. თუ იმ საწარმოებს, რომელთაც არ აქვთ დანერგილი და კვლავ აქვთ მათ სურვილი რომ ევროკავშირის ბაზარზე მოახდინონ ექსპორტი და არა მარტო ევროკავშირის ბაზარზე, მათ უნდა დანერგონ ეს სტანდარტი. რა თქმა უნდა, ეს გარკვეულ თანხებთან, ხარჯებთან არის დაკავშირებული, მაგრამ ძალიან მცირედი წილია იმისა, თუ ჩვენ გავითვალისწინებთ, რომ თხილი ძალიან შემოსავლიანი ბიზნესია და საკმაოდ მნიშვნელოვანი თანხების ბრუნვა აქვს ამ საწარმოებს. დიდი მადლობა, თენგიზ კალანდაძე იყო საქმის კურსის სტუმარი, მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. და გადაცემის ბოლოს ეს თემაზე საუბრის მხოლოდ დასაწყისია. მე მადლობელი ვარ თენგიზ კალანდაძის კიდევ ერთხელ მისი დროისთვის. აქვე დავაანონსებ, რომ ახალი სტანდარტების თემა მეთხრილებისთვის და ექსპორტიორებისთვის იქნება ჩვენი ერთ-ერთი მთავარი თემა, რადგან საღამოს 22 საათს 45 წუთზე ჩავეყენებთ საქმის კურსში. მანამდე კი გაცილებით მნიშვნელოვანი ვიდრე ნებისმიერი ბიზნესი და ექსპორტია. მე ერთი პატარა ჯანმრთელობას ეხება, დილიდან შეამჩნევდით ჩვენი ყველა ეთერი არ ეთმობა მხოლოდ ჩვენს განუხილავ სარჩელ სასამართლოში. ეს არის გაცილებით მნიშვნელოვანი 6 წლის ბარბარე პაპუნაშვილს სასწრაფო დახმარება ესაჭიროება, მას აქვს ხერხემლის დიაქარი, ასევე განგრენის დაწყებითი სტადია. ერთი კვირის განმავლობაში 14,000 დოლარი უნდა შეგროვდეს, ანგარიშის ნომერი ეკრანზეა მითითებული, მიმღები გიორგი პაპუნაშვილი, ასევე შეგიძლიათ დარეკოთ ნომერზე 09171 225 არის ღირებულება 1 ლარი. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. საქმის კურსი 22 საათს 45 წუთზე დაბრუნდება საღამოს ეთერში. ნახვამდის.